გრძელდება გადაცემა კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით, ვინც დილიდან ხართ ჩვენთან ერთად, კიდევ გსურს რომ მოგილოცოთ დღევანდელი დღესასწაული. შეგახსენებთ, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ავტოკეფალური სამოციქულო ეკლესია დღეს წმინდა ელია თესბიტელს და ილია წინასწარმეტყველს მოიხსენიებს. ასევე გახლავთ დღე ანგელოზისა, ჩვენი უწმინდესა კათოლიკოს პატრიარქისა ილია მეორისა და ჩვენ სწორედ ამ თემაზე გსურს საუბარი, მისი უწმინდესობის შესახებ გვინდა რომ ვისაუბროთ და შევაჩეროთ თქვენი ყურადღება. ამ საუბარში კი დაგვეხმარება ქვაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ღვთისო შალიკაშვილი. დილამშვიდობისა მამაო. დაგუოცეთ მამაო, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. გილოცავთ დღევანდელ დღეს. მამა ღვთისო, ჩვენ როგორც ვიცით, მრავალწლიანი ურთიერთობა გაკავშირებთ თქვენ მის უწმინდესობასთან. დედა თქვენი და მისი უწმინდესობის მამა იყვნენ ძმათაშვილები. შემდგომ უკვე როგორც გაგრძელდა, ალბათ ამასაც გაიხსენებთ თქვენი ურთიერთობა, თუმცა ყოველთვის საინტერესოა ხოლმე პირველი შეხვედრა და გაცნობა ადამიანებისა. ჩვენ შეიძლება იმ მომენტში ვერც ვაცნობიერებდეთ რა როგორ შეიძლება განვითარდეს შემდგომი ურთიერთობები, მეტიც ზოგჯერ შეიძლება სახელიც კი ვერ დავიმახსოვროთ გაცნობისას, როდესაც ვთვლით ხოლმე სახელებს, თუმცა შემდეგ ყველაფერი იცვლება ხოლმე. ასე მოხდა თქვენ შემთხვევაშიც. პირველი შეხვედრა როგორ შეგიძლიათ გაიხსენოთ, მე ვიცი ადრე თქვენ მონათხრობი გაქვთ, რომ ფაქტობრივად აი ამ პირველმა უბრალოდ მისმა ფიზიკურმა დანახვამ განსაზღვრა თქვენი შემდგომი ცხოვრება და მდგომარეობა. დიახ, რა თქმა უნდა, ეს ასე იყო. მე მისი უწმინდესობა გავიცანი 1960 წელს, როდესაც მე სამხედრო სამსახურიდან დავბრუნდი. დედა ჩემო წამიყვანა და მე მიყვანა მცხეთაში. ჩვენ არადროს შეხვედრილები არ ვიყავით მანამდე, მე და მისი უწმინდესობა. რომ დამინახა და რომ წამოვიდა, თქვენ წარმოვიდგინეთ, მაშინ უწმინდესი იყო 27 წლის ახალგაზრდა კაცი, სულამაზესი კაცი, წამოვიდა ჩემსკენ და მარო ეს ღვთისო არის თუ ეგუნება. ხო, ღვთისო არის. და აი იქიდან დაიწყო ჩვენი ურთიერთობა. მე ალბათ ჩემი ოჯახური მდგომარეობაც ისეთი იყო, რომ ღმერთთან დაკავშირებული უკვე ვიყავდი ჩვენ მანამდე და მისმა უწმინდესობის ნახვამ, მისი უწმინდესობასთან ურთიერთობამ განაპირობა ის, რომ მე დღეს ეკლესიის მსახური ვარ და მოწვარი ვარ. თქვენ ბრძანდებოდით ერისკაცი, როდესაც უწმინდესი გაიგო? მაშინ კი. დიახ. მაშინ კი. და აი მის მერე გაგრძელდა ჩვენი ურთიერთობა. მე რა თქმა უნდა უფრო ადრეც მინდოდა ეკლესიაში წამოსვლა, იმიტომ რომ 60 წლიდან 77 წლამდე უკვე 17 წელი დრო იყო. მაგრამ მე ველოდებოდი იმ დღეს, როდესაც მისი უწმინდესობა მობრძანდებოდა საქართველოს საპატრიარქო ტახტზე. მამო, როგორც ვიცით, თქვენ უწმინდესმა შემოგთავაზად გთხოვათ, რომ წაყოლოდით მას აფხაზეთში და მასთან ერთად გამსახურათ. ეს თქვენ ვერ მოახერხეთ მაშინ. აი ეს პერიოდი რომ გაიხსენოთ, როდესაც ჩვენი პატრიარქი ბრძანდებოდა მღვდელმთავარი აფხაზეთში. დიახ, მისმა უწმინდესობამ მითხრა მე რომ წავსულიყავი აფხაზეთში და მასთან ერთად მემსახურა, მაგრამ ამ დროს მე მყავდა ორი პატარა ბავშვი. და რა თქმა უნდა ძალიან ძნელი იყო ოჯახის მეტოობა მარტო ქალის ამარად, იმიტომ რომ სოხუმიდან მე ყოველთვის ჩემს ოჯახს ვერ მიხედავ ისე როგორც საჭიროა და გავჩერდი და კიდევ ვიმეორებ, ველოდებოდი იმ დღეს, როდესაც მის უწმინდესობა ეს ვიცოდი რომ აუცილებლად მოხდებოდა. დღეს იქნებოდა თუ ხვალ იქნებოდა, როცა იქნებოდა, რომ მის უწმინდესობა მოწონდებოდა საქართველოს საპატრიარქო. მამა ღვთისო, თქვენ ძალიან ახლო ურთიერთობა გაკავშირებდათ, ფაქტობრივად თითქმის სულ ერთად იყავით, ერთად გადაადგილდებოდით ხოლმე და შესაბამისად ძალიან ბევრი რამ გექნებათ გასახსენებელი ის, რაც თქვათ, შეიძლება ჩვენი ტელემაყურებლისთვის იყოს საინტერესო, იმიტომ რომ აი ერთხელ შეხებაც კი მის უწმინდესობასთან, ვინც იხსენებს ხოლმე, ყველასთვის არის დასამახსოვრებელი მისი გამორჩეული ბუნებიდან გამომდინარე. თქვენ წარმომიდგენია რამდენი რამ გაქვთ მოსაყოლი და გასახსენებელი და აი რას გამოყოფდით ისეც კიდევ ვიმეორებ, რაც ნაკლებად ან საერთოდ არ იცის ჩვენმა ტელემაყურებელმა და დააინტერესებთ მათ. მე ვიცი თქვენ რას გაინტერესებთ. აი ეს ამბავი, როდესაც ავარია შეგემთხვათ და უნებლად რომ ავარია შეგემთქვა და სასწაულად გადავჭით ჩვენ და სასწაულად გადაჭა ის დიდი სიწმინდე, რაც მერონი ქვია,
დღემდის ჩემთვის ეს რაღაც ამოუხსნელია, მაგრამ ჩვენთვის მიუწვდომელი, ღმერთისთვის მისაწვდომია და ღმერთისთვის ნათელია. ასეთი შემთხვევა მოხდა ამოტრიალდით მანქანით და რა სულ ამოტრიალდით. და როდესაც გამოგაბრუნეს უკვე და გამოვიდეთ, სანამ ის გამოვიდოდით, მივიდნენ და ერისკაცი ეუბნება ეპისკოპოსს ამბროსი ქათამაძეს ეჭირე ეს მირონი, ამოტრიალებული ასე, რომ მიეცა მისთვის. არა მოვიდეს სასულო პირი. აი თქვენ წარმოვიდგინეთ, ეს დიდი საკმაოდ დიდი ჭურჭელი იყო და ზევიდან თავიც დიდი ქონდა. და ზევიდან დაფარებული ქონდა დიდი საკმაოდ დიდი ხუფი. მოგაცრათ. არავის. და ერთი წვეთი მირონიც არ დავალა. და ასე გადაჭით, გადმოვიდით ჩვენ სულ ყველა, წავედით მსხვერპლში და გავაგრძელეთ წირვა და მირონის კურთხევის პროცესი. ასეთი სასწაული ალბათ ეს არ იყო თქვა პირველი და უკანასკნელი შემთხვევა, ალბათ ბევრჯერ ყოფილა მსგავსი რა. მე ალბათ რა თქმა უნდა, ბევრჯერ ყოფილა და აი იყო კიდევ იქ მცხეთაში, როდესაც მირონი მოუხარშეთ უკვე და მირონის უკვე კურთხევაც მოხდა, ყველაფერი დამწკრიებული იყო საკმაოდ ბევრი ბოცები. გადასანაწილებლად. გადანაწილებული იყო და ბოცები იყო, ზოგი მინის იყო, ზოგი რის და იმ დროს დროშა საეკლესიო დროშა გადაგვექცა. აი ეშმა კი იბრძოდა მაგდონსაც საათაშორის ჩვენ პატრიარქმა წინას არ გავაფრთხილა. და ყოველსაც უგავფრთხილებდა ხოლმე რომ გვეუბნებოდა რომ აი იმ დროს როდესაც ასე დიდი სიწმინდე სამ გვაქვს საქმე და ასეთი დიდი რთული და საკმაოდ სერიოზული წმინდა ოპერაცია ტარდება, ფრთხილად ეკავით ყოველთვის. და აი ჩვენმას რა თქმა უნდა დიდმა სიფრთხილემაც ვერ უშველა ამ საქმეს, გადაიქცა ის და სულ ჩაუარა გვერდზე სულ ყველა მინებს აცეთ ვინ არ გადახილა. სულ ყველა გადარჩა. და ასე და მის ცხოვრებასაც რო დააკვირდეთ, მის უწინასწორ ცხოვრებას. მე ახლა მთელი მისი განვლილი ცხოვრება ვიცი. რომ დააკვირდეთ სულ ასეთი სირთულებით და ყველა მდგომარეობიდან გამოყავს ის უფალს. ყველა მდგომარეობიდან. მე ხანდისხან იმასაც ვფიქრობ, რომ ჩემთვის ბევრჯერ მიფიქრია, რომ ამას ეცხადება რაღაცა ამ კაცს. ჩვენ ხო არ გვეტყვის, რა თქმა უნდა, მაგას არ გვეტყვის ჩვენ. მაგრამ მე ვიცი ისეთი მომენტები, როდესაც ის რო ლოცულობს, აი ჩვენ სანამ ახალგაზრდები ვიყავით, მაგის გვერდში დგომა ლოცვითოს გვიზარებოდა. ვერ გაძლევდა ვერაფერი კაცი მაგის გვერდში დგომას. დილიდან საღამომდე შეუძლო აი ესე გარიყო ესე გაშიშებული და ელოცა. და აი ამას ღმერთი ისმის. და მაგას ღმერთი მფარველობს დღესაც. და ღმერთი რატო აუცილებლად არ დატოვებს მას არაფერს. მამახთისო, უწმინდესის ძალიან ბევრ თვისებაზე საუბრობენ. ალბათ არ ყვის ამ თვისებების ჩამოთვლა. და აი თქვენ რომელს გამოყოფდით აქედან, აი განსაკუთრებული, ნუ მისი იუმორი, აი ამ კრიზისულ სიტუაციებშიც კი ეს ალბათ ვისაც ოდნავ მაინც ქონია შეხება უწმინდესთან, ყველა აღიარებს ამას, რომ განსაკუთრებული მიდგომები აქვს, საოცარი იუმორი აქვს. ნუ მის კაცთმოყარებაზე ალბათ უხერხულია ჩემი მხრიდან საუბარი. ბევრი სხვა ისეთი თვისება, რაც გამორჩეულ ადამიანებს ახასიათებთ ხოლმე. თქვენ რაც გამოყოფდით აი ამ თვისებებიდან? მე განსაკუთრებით გამოყოფდი მიმტევლობას. აი მე მახსოვს ჩემი გავლილი ცხოვრებიდან, შეიძლება ბევრჯერ გული მიტკენია მისთვის. მაგრამ არასდროს მაგან დასჯარი ცოტა. როი დაესაჯა ადამიანი რაღაცა განსაკუთრებულად. აი მე ვნახე, როცა შაქრიანი დიაბეტიანი ავადმყოფი ერთ-ერთმა სასულო პირმა, რა თქმა უნდა, მეც გვას დავასახელებ და არცახელს 100 მეტანია მისცა და დაადგა თავზე და 100 მეტანია გააკეთებინა. მაგას ჩვენ უწვიდესი არათოს არ გავაკეთებთ. მიმტევებელია. ყველა იცის ის, სად რა გააკეთოს. სიყვარულით სავსე გული აქვს. აი, მოსიყვარული კაცია. მაგაში ბოროტება არ არსებობს. და მაგის დროს მოხდა ისეთი რამეები, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაისაჯა. თავიანთავი თვითონ დასაჯეს. აი განსაკუთრებით მიუხედავად იმისა, რომ ბოლომდე მიმტევებელია პატრიარქი. ბოლომდე მიმტევებელია. მაღალი იერარქებიც. მაღალი იერარქებში ხდებოდა უფრო ეს. არადროს აი სულ ყოველთვის ცდილობს მე ერთხელ თქვა
მე იმიტომ კი არ ვაკურთხე მაგას მთავრად. მაგას დიდი სამსახურება და დიდი საქმეს გაკეთებული. არა, მომავალში რომ დიდი დაიმსახუროს და დიდი საქმე გაკეთოს. თქვენ წარმოედგინეთ, რა ხელა სიბრძნეა ჩადებული, თუნდაც აი ამ სიტუაციაში. დიახ. მამა, თქვენ ესწრებოდით მის აღსტარტრებას ალბათ, ხო? რა თქმა უნდა. სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში. მაშინ ალბათ ძალიან ბევრს არ უნდოდა რომ პატრიარქი გამხდარიყო ჩვენი ქვეყნის ეკლესიის პატრიარქი, ჩაებარებინა ტახტი პატრიარქისა, რა თქმა უნდა მთავრობას არ ენდობოდა პირველ რიგში. აი, თუმცა მიუხედავად ამისა, ვიცი რომ მანამდე მოხდა კიდევ ესეთი ფაქტი, საპატრიარქო გაძარცვეს და პატრიარქის ბეჭედი აიღეს, კიდევ სხვა დოკუმენტაცია და დააგზავნეს ყველგან მთელ მსოფლიოში. წერილები და ასეთი ინფორმაცია იყო გაგზავნილი, რომ აღარ მოხდებოდა აღსახსრება პატრიარქისა. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ღვთისნება აღსრულდა. აი, გაიხსენეთ ეს პერიოდი თუ შეიძლება. ცოტა უკან უნდა დავუბრუნდეთ. დიახ. როდესაც გარდაიცვალა სხვათა შორის ეფრემის გარდაცვალების მერე პირველ საკაპატრიარქო კანდიდატად ჩვენი პატრიარქი ითვლებოდა. ნუ მოხდა მანამდე რაღაცა უფრო ხანდაზმული იყო დავითი საკურთხეს და როდესაც დავითი გარდაიცვალა, უკვე რა თქმა უნდა თავრობას არ მოსულა ჩვენ უძმესი. მათ არ აწყობდათ ასეთი განათლებული, ასეთი საერთაშორისო არენაზე გამოჩენილი კაცი და ასეთი პერსპექტიული კაცი, რომ პატრიარქი ყოფილიყო. პატრიარქად მათ უნდათ ისეთი, რომ მათი სამართი ყოფილიყო. და აი ეს 40 დღე თქვენი ცით რომ პატრიარქი რო გარდაიცვალა, მოსაღდრეს ირჩევენ, მოსაღდრე უნდა იყოს 40 დღე და 40 დღის მერე ხდება არჩევნები და არჩევნების მერე რა თქმა უნდა ირჩევენ პატრიარქს. აი ეს 40 დღე იყო საშინელი დღე. ეხლა თქვენ წეგან შემეკითხეთ, რომ აი პატრიარქის თვისებებიდან რას გამოყოფთო? პატრიარქი პრინციპულია ძალიან. აი თქვენ ახლა ჩვენ ვუყურებთ მობიერია, ის არის არ ეხება ისეთ რამებს. აბა ერთი ეკლესიურ საკითხს რამე შეეხოს ერთი. ეკლესიის დამცირებას ან ეკლესიის რაღაცა ისეთ საკითხს, რომელიც ეკლესიას საქმეს გაუფუჭებს, თქვენ ნახავთ როგორი. დიახ, ჩვენ ახლა ეს ბოლოსაც ვნახეთ, როდესაც კრების ამბები, როდესაც წყდებოდა, აი მაშინ პატრიარქის პრინციპული ხაზი. მე მახსოვს ალავერში ვართ. ალავერში ვართ, ერთ რამეს გავიხსენებ. ალავერში ვართ და ერთ-ერთმა მთავრობის წარმომადგენელმა რაღაცა შესთავაზა. აბსოლუტურად მიუღებელი იყო ეკლესიისთვის. არც ერთ ქვეყანაში ასე უხეშად არ ერევიან საეკლესიო საქმეებში, როგორც თქვენ ერევთ. დაარტყაზე ხელი ადგადაწყვეტა. მეტი აღარაფერი აღარ ვთქვი. მე მაგისი პრინციპულობისა მეშინოდა. ისეთი რთული სიტუაცია შეიქმნა. ყოველ დღე დადიოდნენ თქვენ გასვათ გაიოს გერატიშვილი, ეს პეტრიაშვილი, ეს კიდე ის მესამე რო იყო გვარი დამავიწყდა მთავრობაში და მთავრობას აწყობდათ ასეთი მდგომარეობა ყოფილიყო ეკლესიაში. რა თქმა უნდა. და ბოლოს იქამეს მივიდნენ და მთავრობასგან როგორაფერი ვერ მიიღეს მათ, მთავრობასაც მიუბრუნდნენ. და იმაში შემოტრიალდნენ პატრიარქს, რომ უკვე მეტი გზა აღარ იყო. სხვა გამოსავალი აღარ იყო თუ არა. შიოლაშვილის პატრიარქად არავინ არ აკურთხებთ. ასეთ ცოდნეს, ასეთ განათლებულს, ასეთ კარს, ასეთი გარეგნულად მისაღებ პიროვნებას. ხშირად უსვამენ ხას მის პიროვნულ მომხიბვლელობას, რაც იყო ძალიან დიდი მიზეზი იმისა, რომ ხალხმა ესე თავიდანვე მიიღო. აბა და ბოლო შემოტრიალდა მთავრობაც და მთავრობის მხრიდან ვეღარ დაინახეს ხარდაჭერა, რა თქმა უნდა მეტი გზა აღარ აქონათ. და გერატიშვილი პირველი მოვიდა ისეთი მოგწალებით, მაგრამ მარტო მაინც არ შეუშვი პატრიარქთან. ხო პატრიარქს მეთქი როგორ იქნება? ასე მოსული შემოუშვი და მე შევყავით. მეშინოდა, იცი ეს კაცი თქვენი ცით მე როცა იარაღებით დადიოდა. და პატრიარქმა ყველაფერი აპატია. ჩამოიყონა თბილისში და ქაშვეცის ეკლესიაში და მე უთხარი კიდეს პატრიარქს, რა საშვებდი ეს რა ეს მეთქი კაცო. სპინა გიორგი მოულის მაგას. მართლა მოვარაცხე. მამახტისა. ძალიან ბევრი რამის აღორძინება არის, გარდა იმისა, რომ მართლაც ეკლესიას სხვა მიმართულებით განვითარდა და აღორძინების გზაზე და კამისი უწმიდესობის აღსაყრების შემდეგ.
ძალიან ბევრი სხვადასხვა მივიწყებული დარგები იგივე რაც ასეთი მნიშვნელოვანი იყო ჩვენი კულტურული ცხოვრებისათვის და რაც ეკლესიის წიაღში ხდებოდა ხოლმე, აი ეს დარგებიც ეტაპობრივად მისი უწმინდესობის ლოცვა-კურთხევით აღორძინდა და ძალიან ბევრი სასიკეთო ცვლილებები მოხდა ამ კუთხით. თქვენ მაინც აი რას გამოყოფდით, როგორც მისი უახლოესი ადამიანი, ალბათ ბევრი გისაუბრიათ კიდევაც ერთად ახლა რისი გაკეთება ღირს, რა შეიძლება თქვათ ცოტა მოვიცადოთ და მოგვიანებით წამოვწიოთ სხვადასხვა საკითხები და ასე შემდეგ. ალბათ გიფიქრიათ და გისაუბრიათ ამ თემებზე. თქვენ რა მიგაჩნიათ მისი მოღვაწეობის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან როგორ თქვა, დამეხმარე, ანუ მიღწევად. თვითონ გამოყოფს ხოლმე სხვათა შორის 7 იმდენად თავმდაბალია და ცოტა უკან დაბრუნდები. ერთი გაზეთი გამოდიოდა ხოლმე სამშობლო. და ეს იყო უცხოეთში მყოფი ქართველებისთვის. და იქ დაიბეჭდა ერთხელ ერთი პატრიარქის ინტერვიუ ეფრემის და ისე გაბრაზებული უყურებდა და ძალიან ახლოს ვიყავი მე ეფრემთან. სანამ ის უწმინდესობაც სოხუმში იყო ხოლმე, ჩავიდოდი დავჭდებოდი და უბრალო კაცი იყო. დღესაც ვკითხულობდი ერთ შაურიანი როგორ მისცა, როგორც მათხოვას ერთ-ერთმა უცხოელმა. და მეუბნები უწმინდესო, რატო ხარ ასე გაბრაზებული მეთქი, ასე რატო იყურები ცუდად მეთქი, რატო არის მეთქი, თავრობაში, იცი რა შვილო, კურსები ვთხოვეო, რომ საეკლესიო აღარ ამყავსო, რომ კურსები გამიხსნანო, რომ საეკლესიო პირები მომზადეო და უარი მეთქესო და მაშინ განუცხლიო და ესე ცუდად გავიხედა, აი თქვენ წარმოიდგინეთ, კურსებს თხოვობდა ეფრემი. და 63 წელში 63 წელში ჩვენი პატრიარქი ეპისკოპოსად ამოთქვეს. მაშინ საგარეო გაყოფილების თავმჯდომარედ დანიშნეს. და იქიდან მოყოლებული მოდის და კურსები კი არა, აკადემიაც გახსნა. სემინარიაც გახსნა, აკადემიაც გახსნა. პირველი რექტორია იყო სემინარიის. და მეც მაგასთან ვიყავი ხოლმე ერთად იქ ცხეთაში, დავდიოდი ხან მაგის გვერდში ვიყავი, ხან ლექციებზე ვიჯექი, ხარას ვაკეთებდი. და აი თქვენ წარმოიდგინეთ, სემინარიაც გახსნა, აკადემიაც გახსნა. შემდგომ უკვე უნივერსიტეტი. რამდენი რამე გახსნა, რომ ხვიდოდით საპატრიარქოში დღეს ის სიონის პირდაპირ სახლი იყო მთელი საპატრიარქო. დიახ. პირველ სართულზე იყო ბუღალტერია, მარტო ბუღალტერია და ერთი ოთახი იყო მარტო თავისუფალი და მეორე სართულზე პატრიარქი. იქ ხანძარიც მოხდა ხო რაღაც? იქ ხანძარიც მოხდა, მე იქ ვიყავი მაშინ. ძალიან ცუდი ხანძარი მოხდა, როგორ მოხდა, ნუ ეს ყველაფერი გასაგები არის. მოასწარით პატრიარქის იმნითების გამოტანა, რომელიც ჭირდება, პანაღიები, საპატრიარქო პანაღიები, საპატრიარქო მიტრა, ამების გამოტანა, ყველაფერი დაიწყო დანარჩენი. და აი თქვენ წინ იქიდან მოყოლებული. უკვე ყველა განყოფილება არის საქართველოში. სულ ყველა განყოფილება არის აბსოლუტურად საქართველოში. და დღეს რამდენი ტაძარი შემდეგ? აგერ ჩვენთან გაიხსნა გუშინ. რამდენი ტაძარი და 3 ტაძარი პირადად მიავაშენე. ჩემი როგორი მიავაშენე ხალხის დახმარებით, რა თქმა უნდა. და აი თუ იცით გარდაბნის დიდი ტაძარი თუ იცით ის ჩემი ხელმძღვანელობით აშენდა ქაშვი მისი და მთავრანგელოზის ტაძარი მიხაილის ავტობუსებში დისუბნის მენა გიორგიც მე გავაკეთე. და კიდევ რამდენი მოძღვრები არიანო ძალიან ბევრი ტაძარს აშენებენ და ძალიან ბევრი საქმეს აკეთებენ. მამა, თქვენ ახლა თუ გაქვთ საშუალება, რომ ისევ ხშირად შეხვდეთ მის უწმინდესობას და თუ გაქვთ ისევ ურთიერთობა პატრიარქთან და რას თუ შეიცვალა პატრიარქი, აი წლებმა მაინც თუ შეცვალა, თუ ისევ ისეთია. პატრიარქთან შეხვედრა ეხლა რა არის? მე თვითონ ვერიდები, თუმცა მე იქ ვინ დამიშლის მისვლას. მე როცა მინდა მაშინ მივდა მაშინ ახლა პატრიარქს ეს შემნებაა, მაგრამ აღარ მივდივარ. ჯერ ერთი არ მინდა რომ შევაწუხო თვითონ პატრიარქი და მე კიდევ სადასალია ჩვენთვის. ის ჩვენი იყო მაშინ სანამ პატრიარქი გახდებოდა. და როცა პატრიარქი გახდა ქვეყნისა სკოლასია და მამაღვთისო, ჩვენ გვინდა მოგცეთ შესაძლებლობა უკვე იწურება ჩვენთვის განკუთვნილი დრო, მიულოცოთ მის უწმინდესობას პირდაპირ ეთერში ანგელოზის დღე და დაგემშვიდობებით. მე მინდა მის უწმინდესობას მიულოცოთ თავისი ანგელოზის დღე და მაგას ძალიან უყვარდა ეს დღე.
ერთ რამის გახსნების საშუალება ხო შეიძლება. სხვათა ილია ჭავჭავაძესაც დაბადების დღეს, მსგავს დღესასწაულებს არ აღნიშნავდა 2 აგვისტო იყო ის დღე, როდესაც საგურამოში განსაკუთრებული ზეიმი. განსაკუთრებული დღესასწაული ეწყობოდა ხოლმე ყველასთვის, აი უბრალო გლეხისთვის, მთელი სოფელი ზეიმობდა. ჩვენ ვიყავით სინას მთაზე. დიახ. როდესაც ჩვენ ეკატერინეს მონასტერიდან წავედით, მაშინ ახალგაზრდა იყო უწვიდესი, ჩვენ წავედით ეგეც თქვენ იცით რომ ქორების მთა, სადაც არის განსახლებაა ის იმზიდან ხერზე და იქ იყო ილია თეზბიტელი, იქ მოღვაწეობდა. როდესაც იქ მივედით, შევიდა მისი უწვიდესობა იმ ადგილზე, სადაც ის იყო და იქიდან რომ გამოვიდა, გაიხადა ფეხებზე და იმ მონასტრიდან ბოლომდე სინასთვის უზარმაზარი საფეხურები უამრავი 5500 საფეხურია და ფეხშიშველი ავიდა იქ და მე ვიდა მის უწვიდესობას მეულოცო ის თავისი ანგელოზის დღე და დიდხანს მინდა კიდევ უცოცხლო სიცოცხლე ის ქვეყანა ძალიან ჭირდება ჩვენ სულაც გვჭირდება ჯერ მე მინდა გითხრათ თქვენს მეც დეკანოზი ღვთისმო ბამოთისო ორჯურიანი დეკანოზი მის კალთის გასას კალთას ვართ ამოფარებულები ჩვენ დღეს მაგალითად მე არ ვიცი თქვენ ხედავთ თუ არა შემთხვევას ვერ ავხედავ და ღმერთ მაგას რომ გაუსწრებო ზირაქის წინასწარმეტყველება საჭირო კაცს ღმერთი გამოაჩენს მაშინ როცა ის ქვეყანა სჭირდებოდა მაშინ გამოაჩინა უწვიდესი ღმერთმა როცა ის ქვეყანა ძალიან სჭირდებოდა და კიდევ გამოაჩენს მაშინ კაცს რომელიც მაგას დიდხანს სიცოცხლეს უსურვებთ მაგრამ ცასა და ქვეყანას არავის შეგერებია კიდევ გამოაჩენს გინდა საეკლესიო, გინდა საერო ხალხი. დიდი მადლობა. მე თამას მისცეს ჯანმრთელობა და დღეგრძელობა. ამინ. მიულოცოთ კიდევ ერთხელ. კიდევ მიულოცოთ მის უწვიდესობას თავისი ანგელოზის დღე და ყველაფერი. ჯანმრთელობა უსურვოთ. მე მგონი ელისაბედ შენს დამეთანხმები, პირველად გავიგე მე მამახტის რომ თქვენ ასეთი სისხლით თანხმობას გაკავშირებთ და ეხლა მე რო გისმენდით და გიყურებთ პირველად შევხვდით ჩვენ ერთმანეთს არ ვიცი შეიძლება ვცდები მაგრამ მე რაღაცა ფიზიკურ მსგავსებასაც კი თუ უთქვამთ ეს. ხედავ ალბათ უთქვა. ძალიან ბევრს. კი, ეს ძალიან დიდი მადლობა მამაო. სწორედ ჩვენმა პატრიარქმა აღადგინა შვიდგზის ლოცვის ტრადიცია და ახლა დროა რომ ერთად ვილოცოთ, აღვასრულოთ ლოცვა 9 საათზე და დავუბრუნდებით პირდაპირ ეთერში.